იმედი რადიკალური ოპოზიციის მთავარი სამიზნეა წაგებული ომის მინისტრის კეზერაშვილის ეგრეთ წოდებული კარის პოლიტიკოსები ყველაფერს აკეთებენ იმისთვის, რომ მათი დაფინანსების რუსული კავშირები არ გამჟღავნდეს. თუ ვინმეს რადიკალების შეცდომებზე და ანტისახელმწიფოებრივ ნაბიჯებზე ღიად საუბარი შეუძლია ტელეიმედია და სწორედ ამიტომ ელენე ხოშტარია, რომლის პირდაპირი დაფინანსებელიც კეზერაშვილია, მოითხოვს იმედის დასანქცირებას. მან დასანქცირებელ პირთა სიაში იმედის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარე შეიყვანა. Hoştari ambos from Irakli Ruhadze Garda imisarom, a controlep sabanko sektors da khelisuflebis, propagandistul medias, kerzot imets, GDS, da maestros is ghiadets in aghdegeba matchoris, sanktsiebis realizebas, matchoris sabanko sektorshi da isits aris ert-erti hibriduli oligarkhiuli mmartvelobis saqdeni. Samtsukharot, Hoştarias am did da samartskhino tulshi mkholot ერთი სურვილი იკვეთება, როგორმე გაანადგურონ იმედი. ელენე ხოშტარია, როცა ახსენებს ირაკლი რუხაძეს ტელეიმედის მფლობელს, გულისხმობს ტელეიმედს. ელენე ხოშტარია, როცა საუბრობს რუხაძის სანქცირებაზე, სინამდვილეში გულისხმობს იმედის გაქრობას. რატომ იმედის? იმიტომ, რომ 2007 წელს სწორედ კოლექტიურმა ელენე ხოშტარიებმა, ნიკა გვარამიებმა და მიხელ სააკაშვილებმა მიწასთან გაასწორეს არხი, რომელიც მათ რეალურ სახეს აჩვენებდა მაყურებელს. მათთვის ხომ მედია ზუსტად ის ფასი აქვს, როგორც გამოიყურება მათ მიერ კონტროლირებადი არხები დღეს, სიძულვილის ენით, ყალბი ამბებით და ანტისახელმწიფოებრივი პათოსით გაჟღენთილი. რადიკალების ოცნება ვერ ასრულდება, იმედი არასოდეს დადუმდება და ვერასოდეს შეძლებენ ამარხის კონტროლს. გულწრფელად გეტყვით, პოლიტიკოსებს შორის სრულიად სახე დაკარგული დაპირისპირება, ერთმანეთის მიმართ ზიზღით გაჟღენთილი დებატები და შეურაცხყოფა საერთოდ არ მაინტერესებს, არ მადარდებს ხერხს მოედანზე რა ხდება. ამაში თავადაც კარგად გაერკვევთ. მე მაფიქრებს ის საშიში ტენდენცია, რომელიც ჯერ კიდევ 2007 წელს გახდა ხილული და ამ დრომდე არსად გამქრალა. რადიკალები ამ წუთებშიც მხოლოდ იმედის დადუმებაზე ოცნებობენ და ვერ აცნობიერებენ, რომ იმედი არ არის არც მხოლოდ შენობა, არც მხოლოდ სტუდია, არც სიხშირე და არც რაიმე საგანი. იმედი არის ადამიანი, ამარხის თითოეული თანამშრომელი, ამარხის თითოეული მაყურებელი და ვერავინ ვერასოდეს ვერ გაბედავს იმედის კიდევ ერთხელ დადუმებას. აქ იმედია და უკეთესი მომავლის იმედს. რადიკალები ვეღარ ასოდეს წართმევენ ევროპისკენ მიმავალ საქართველოს. ამ ქვეყანაში სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლებას ვერასოდეს ვეღარ დაემუქრება საფრთხე. ეს ყველაფერი 2012 წელს დასრულდა. შემთხვევითი არ არის, რომ სამი ბრალდებიდან ერთ-ერთი პირდაპირ არის, რომ მე ვარ იმედის მფლობელი და ამიტომ ჩემი აზრით ეს ზუსტად იმედთან კავშირშია. ერთხელ ამ ხალხმა ეს იმედი წაგვათვა, დახურა და ანგრია და მრავალი წელი მათ ხელში იყო და ეხლა ეს ბერკეტები აღარ აქვთ ხელში, რაღაცა სხვა გზები ცდილობენ იგივე შედეგის მიღწევას. იმიტომ რომ ვერ იტანენ დამოუკიდებელ მედიას, ვერ იტანენ მედიას, რომელიც აშკარავებს და საჩქაროზე გამოვაქ ის, რასაც ისინი აკეთებდნენ და აკეთებენ მუდმივად. ამის შესაძლებლობა თუ მიეცემათ, იმ წუთში ცდილობენ ჩემ წინააღმდეგ გაილაშქრონ. ეს მხოლოდ იმედის გამოა, სხვანაირად მე მათ სხვაგან არანაირ შეხებას მათთან არ ამახ. ტელევიზიის ფლობა თუ ის მაინცდამაინც ნაციონალურ მოძრაობას არაქებს, თავისთავად ბრალდება არის და ამის გამო ადამიანები დაისაჯოს. ამ ბრალდებას ვეთან ხმები, ვარ ტელევიზიის მფლობელი და ძალიანაც მიამაყება, რომ ამ ტელევიზიის მფლობელი ვარ და ძალიან დიდი მადლობა თქვენ, რომ ეს კარგად მუშაობთ. ის, რომ მე ვაკონტროლებ ქართულ საბანკო სექტორს, სისულელე, მე ვარ ერთ-ერთი თანამფლობელი ლიბერტი ბანკის, დაახლოებით 5%, აქ საბაზო წელი 5% ქართულ საბანკო სექტორში და ამიტომ რა თქმა უნდა ვებს ჩვენ ვერ ვაკონტროლებთ. საქართველოს ბანკი და ტიბისი 8-ჯერ დიდია ჩვენზე ორივე და როგორ გავაკონტროლებთ მათ არ ვიცი და საერთოდ საბანკო სექტორს აკონტროლებს რეგულატორი, რომელიც არის ნაციონალური ბანკი. ჩვენ აფს არ ვაკონტროლებთ, ამიტომ ეს აბსურდია და ძალიან მარტივად საჩვენებელი, რომ უბრალოდ თითიდან გამოწოვილი სხვა არაფრის ხმა შეეძლო და თქვა ეს. მეორე კიდევ უფრო აბსურდულია, რომ ჩვენ რადგანაც სანქციების წინააღმდეგ არათუ არავა წინააღმდეგ, ჩვენ ყველა სანქციას რასაც გავალდებულებს კანონი ყველაფერს ვაკეთებთ.